7 პლანეტის წარმომადგენლების გზავნილი 23 ნოემბერი 2016 წელი. იგზენით დედამიწის უნდქვა. მოგესალმებით ჩვენო ძვირფასო დედამიწელებო. ჩვენ დიდი ხანია რაც არ გამოვსულა თქვენთან კავშირს, რადგანაც ველოდებოდით იმ მომენტს, როდესაც დედამიწაზე მოსული ენერგიები მიაღწევდნენ პიკს და თქვენი ცნობიერება მზად იქნებოდა მიეღო ის ინფორმაცია, რომლის გადმოცემა გვსურს დღეს. ჩვენ ვხედავთ, რომ ახლოვდება თქვენს პლანეტაზე სიტუაციების განვითარების აპოგეა და ახლა რეალურად ძალიან ბევრი რამეა დამოკიდებული ყოველ თქვენგანზე. იმაზე თუ რამდენად გაცნობიერებულად მოეპყრობით დედამიწას და ერთმანეთს. რას ვგულისხმობთ? ახლა მიმდინარეობს დედამიწის ნატიფ დონეზე ბოლო წმენდა, რომელმაც უნდა გადაიყვანოს თქვენი პლანეტა ახალ ორბიტაზე მეხუთე განზომილების სივრცეში. ასეთი წმენდა ახლა მიმდინარეობს ბევრი თქვენგანის თავს. თქვენ გრძნობთ, რომ გადადიხართ ერთი უკიდურესობიდან მეორეში თუ როგორ მიმდინარეობს თქვენ შიგნით ბნელი და ნათელი ენერგიების ბრძოლა. უფრო სწორად ბნელი ენერგიების ნარჩენებისა, რომლებიც საუკუნეების განმავლობაში გროვდებოდა და რომლებისგანაც უნდა განთავისუფლდეთ უმოკლეს ვადებში, რათა არ გაუშვათ ამაღლების უნიკალური შანსი. იგივე ხდება თქვენს ფიზიკურ სხეულებთან, რომლებიც გადიან ტრანსფორმაციას, იცვლიან თავიანთ სტრუქტურას და ქიმიურ შემადგენლობას, რაც ასევე ვერ მოხვდება უმტკივნეულოდ. ჩვენ ძალიან გვსურს, რომ თქვენ ეს პერიოდი გაიაროთ უმცირესი დანაკარგებით, ამიტომაც გთავაზობთ შემდგომს. ამ საპასუხისმგებლო პერიოდში 11-11-დან 12-12-ის ჩათვლით მაღალვიბრაციული ენერგიების პიკზე, რომლებიც ახლა მოდიან დედამიწაზე, შეეცადეთ ყოველდღიურად ჩაატაროთ მედიტაცია დედამიწის ვიბრაციებთან სინქრონიზაციისთვის. ეს მედიტაცია არ არის რთული და ძალიან ეფექტურია. აი რაში მდგომარეობს ის. შეიდეთ მედიტაციულ მდგომარეობაში და წარმოიდგინეთ საკუთარი თავები დედამიწის ნაწილად. შემდგომ იგრძენით მთელი თქვენი არსებით თუ როგორ ვიბრირებთ მასთან ერთიან სიხშირეზე, რომ თქვენი გულები სინქრონში სცემენ, თქვენ სრულად ერწყმით მის ენერგეტიკულ ველს და ხვდებით თქვენს პლანეტასთან ერთიანები. შეეცადეთ შეინარჩუნოთ ეს შეგრძნებები, რაც შეიძლება ხანგრძლივად მედიტაციის შემდგომაც და უკეთესი იქნება, რომ გაამყაროთ ეს მდგომარეობა, რათა ამიერიდან იცხოვროთ და ისუნთქოთ თქვენ პლანეტასთან ერთად. გვერწმუნეთ ჩვენო ძვირფასებო, ეს ძალიან დაეხმარება მასაც და თქვენც, რომ ამაღლებამდე დარჩენილი გზა გაიაროთ მშვიდად, ჰარმონიულად და უმცირესი დანაკარგებით. შვიდი პლანეტის წარმომადგენლები, რომლებსაც გულწრფელად უყვარხართ, საუბრობდნენ თქვენთან. გზავნილი მიიღო მართა, თარგმნა წაიკითხა ბოჩა. ვიდეოს ბოლოს მსურს შემოგთავაზოთ კურსი, რომელიც დაგეხმარებათ გაიაროთ ეზოთერიკის საფუძვლები და უკვე დღესვე დაიწყოთ თქვენი ცხოვრების უკეთესობისკენ შეცვლა. ასევე გთავაზობთ პირად კონსულტაციას, სადაც განვიხილავთ თქვენს პრობლემას, გეტყვით თქვენ სულიერ მისიას, თქვენ დადებით და უარყოფით მხარეებს და დაგეხმარებით თქვენი გასაჭირის მოგვარებაში. დამატებითი ინფორმაციისათვის დამინერგეთ ტელეფონის ნომერზე ან მომწერეთ სოციალურ გვერდებზე. ლინკები მოცემულია აღწერაში. გისურვებთ წარმატებებს.